Sul mai ales abajos axali tânem şomelie. Galba este cineva roboti romeriți miigeps documentele, smuachtes mat scanire băsta amu bicet. Așa se vede aici că xavda damușa webs iris identificare bistuies ID varatis monetelabs. Robotis funcție cineva se vede integrația programului. Robotul tânda sfâm monetem tabaza standards. Xelonduri intelectis de robotizării tehnologiei gamogene bici abajos procese bici automatizării. Mizani tânem drobe momsahure bici magali standardis uzunul gata. Unda aghinish nu sisi trambuca otripuia abajos departamentii elect. Electronului ca formă de economicuri zona funcționarii. Bolo perioadă ce titkmis poela sperom tliane tuara, nați lobriu, cipuru, platforma de gadat, izgamul eclesiar, sabajul am șem toși, sadat smiecni atrom, digitalizația ga umgeo besep, sabajul controlis, efectien mușeobas. Ucă da energie lida momoloși, ga sa horții rebeli si ahle bise sa hep, ce în stul martan, ce musaulebi sam sa huris, cu proces muad gilestan, Vladimir Hundadzestan, este at ganul exop, saubars, mogi sa umebit, baton Vladimir, matumba zgihtit, mobza nebisis. Chem să vorbim să am să cunosc zogat dat serviciul este absolut uriaș. Să mergem la vedere că totuși dat procentul este de dat electronul. Ce nu vreau să spun că conceptul dat, sva conceptul mi-a udecit. Și aveți adevărul să bajos națiunii. Și aveți da virtualuri electronului ca formă de electronul zona. Anu ex dat mai greda tău spălă electronul serviciu. Anu holo de electronul ce s-a zlăbit lichni bădat. Urtebiș gambajebiș proceduris canhorțieleva. Da. Anu, adam iar iptan șeheba. Radcam, da, anu, aki gulis mă baisu. Companii sa anu, madgile psarut. Arut, e, uite, sin electronul la taxaunian, documentația asta, electronul i kezi sta navșromeli, a horțiele, smis declarire, pas, matmier, ca anu, adgenir documentații s-a putut vedea și s-a bămis atât de bagan bejeba, și se rum mas misulat arșcir de. Ai am izgardar, misul arșcir de, că era upirate sopa, electronul i ca formă bizonas. Ძალიან მარტივია უპირატესობის დანახვა, ერთი ის რომ გადამხდელს არ სჭირდება დროის და ფინანსური რესურსის დახარჯვა, იმიტომ რომ მოიხსენებათ ჩვენი გაფორმების ეკონომიკური ზონები ცოტა ქალაქიდან მოშორებით არის და დრო საკმაოდ იხარჯება და რესურსიც. Ამასთან მათ უკვე წინასწარ შეუძლიათ დაგეგმონ სხვა ოპერაციები, იქიდან გამომდინარე რომ rigid naclebia electronul de servicii bismire bisas, mă gândesc nebata, nu esco concepția imaginea și electronul de servicii ne bismire dros, ne bismire adgilidan și gilead mihot, ho, atât arasamușa o dros, calitate materialul at verga a cât distanțe urat ce gizera. Razet dros harja, udita adgil zemidiot. Adzalian sa interesua, is rom zulga di gaci prulebi strategii smiznat, gacerili asetiram rom sabajo departament ce arsebuli electronuli sisteme bi strapadunda moergos ahal realobas da efecturat gaum glaldes tana medrove gamuzor. Sa interesua e concretul adrai gulis, hoi ba am ceane cerși, i de vertorom ganu atot. Ori națiile ceilalba, dau cot FTSR-is. Sabajo controlează pectura, bise amagleba, anurat sculismul simasrom, odesat arsebos informația electronul formaci, misi damușiau eba de analize, beuratul pro martivia, și sabamisat controlează gonizie, bise dagegma, beuratul pro pecturi. Meurinat ili amis arsisrom, odesat electronul at armoveb, s-a scoat informații, s-a scoat da, informații, s-a scoat da, hocadam, hteli, s-a scoat informații, s-a scoat da, gulis, s-a scoat da, s-a scoat da, electronul i servise bis, ganvitare bas, petratul scop schel, s-a scoat Tuton gadam hteleb, romlebit sarteșor sovaj robași arian chartuleb, a horțele bin importis, exportis operațiev, matvisat, martiv deba, procesi, s-a băjost în urtier tobis, Place, heba, pirul nații s-a sevit dau mate pro, s-a electronul la tarsebo, s-a informat sevit, misi tau mokra hteba, ta sistematizația, s-a băjur riscă bize martva, zupru martivia, rats, a se vede sa bolođam și se vede hteleze, a isa heba, manuke, tau idan veicis, misi tvirti neakle priskianija, araris iskianita, procesa zupru martiva, tu martav stuita. Am strategii naționale, ai zis, rom, ține să ai declarire, bis cahali se bat, se bat, da, ai razgul, smo se cahali se bat. I baton, ok, ține să ai declarire, bis cahali se bat, strategii ulimi martuleba, imitom rom,
წინასწარი დეკლარირება ორივე მხარეს ახაც ორად რო გავყოთ პროცესი. Საბაჟო ადმინისტრაციას აძლევს საბაჟო კონტროლის განხორციელების უფრო ეფექტურ საშუალებას, ხოლო გადამხდელს აძლევს საშუალებას თავისი ტვირთი საზღურის კვეთის შემდეგ ავტომატურად, ანუ ისე რომ არ დაჭირდეს რომელიმე კონტროლის ზონაში ან გეში შესვლა, მიიღოს თავის მისამართს. ფინანსური სარგებელიც აქვს. რა თქმა უნდა, ანუ აქ არის ესე იგი ორივე მხარის ინტერესი, როგორც გადამხდელის, ასევე საბაჟო ადმინისტრაციის. შესაბამისად, ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს სერვისი მაქსიმალურად გაიზარდოს, მოთხოვნა ამაზე გაიზარდოს და ამ მიმართულებით, სხვათა შორის, შარშანაც მივიღეთ ცვლილებები, რომ წინასწარი დეკლარირების წახალისების მიზნით მომსახურების საფასურებიც კი შევამცირეთ და ამონ უკვე გავლენა იქონია, როგორც წინასწარი დეკლარირების დაზე, ასევე პირველ საკითხად შევეხები ელექტრონული გეზის შექმნამ. სამი-ოთხი თვის განმავლობაში 5%-ით გაზარდა ელექტრონული დეკლარირების წილი მთლიანად დეკლარირების პროცესში. და ეხლა რამდენია, ვთქვათ, აი რა პროცენტული მაჩვენებელი? ეხლა არის დაახლოებით 58%. ეს ელექტრონულ დეკლარირებას და წინასწარ დეკლარირებას? წინასწარი დეკლარირება, მათ შორის წინასწარი დეკლარირებაც დაახლოებით 85%-ის დონეზე. ანუ კარგი ტემპით ვიდის ქვეშ. კიდე, ნუ ჩვენ კიდე უფრო მეტი ვიდა. კიდე 100%-ი იყოს. თავისთავად და მივახცევთ კიდეც. ეს ყველასთვის. აი როდისთვის გაქვთ ეს გეგმა გაწერილი? როდის ელოდებით ესე ჩეტექს? ჩვენ წელს ალბათ მუშაობთ და შევთავაზებთ გადამხდელებს, რომ საზღვაო გზით გადაზიდული საქონელი ფაქტიურად ნელ-ნელა სავალდებულო გავხადოთ წინასწარი დეკლარირება. ცოტა ეს ბევრ ნიუანსთან არის დაკავშირებული. ჩვენი გადამხდელიც, ასე ვთქვათ, უნდა ფლობდეს იმ დოკუმენტაციას ელექტრონულად, რაც ტვირთს უნდა მოყვეს და ნუ ხდებით ცოტა ისეთი პროცესია, რომ მისი პარტნიორი რამდენად სწორად გამოგზავნის, დროულად გამოგზავნის საშუალება. ამიტომ ჩვენ ძალიან არ ვაჩქარებთ, მაგრამ ეტაპობრივად მიყვებით, ხდებით გადამხდელებს და უხსნით ამ უპირატესობას. კიდეთ რომ ეს დაგეგმოთ საზღვაო გადაზიდვა, კიდე რა სიახლეებს გეგმავთ 2023 წლისთვის? 2023 წლისთვის ჩვენ ბევრი სიახლე გვექნება, განსაკუთრებით როგორც პროცესების, როგორც აღნიშნეთ, პროცესების დიგიტალიზაციის კუთხით, იმიტომ რომ საერთაშორისო ვაჭრობა იზრდება, როგორც ექსპორტი, ასევე იმპორტი, ასევე საზღვრის კვეთის მონაცემები კვეთრად მაღალია, 17-20%-ით გაიზარდა წინა წელთან შედარებით. შესაბამისად, ჩვენი სტრატეგია ზუსტად ეს არის, რომ როგორც კონტროლის ეფექტურობის ამაღლება, ასევე საზღვრის კვეთის და განბაჟების პროცედურების დროის შემცირება. ეს კიდე დიგიტალიზაციის გარეშე შეუძლებელია, ამიტომ თითქმის ყველა მიმართულებით დიგიტალიზაციის კუთხით მივდივართ. ასევე იქნება პროცედურების კვეთრი გამარტივება იმ ნაწილში, რომ მოიხსენებათ ომმა უკრაინაში გარკვეული ტვირთნაკადების მიმართულებების შეცვალა და ჩვენი შუა კორიდორისკენ გადმოინაცვლა, რაც აისახა როგორც პორტებში ტვირთების რაოდენობის დაზე, ასევე სახმელეთო გადაზიდვებზე და ჩვენ გარკვეულ პროცედურებს გავუმარტივებთ ბიზნეს რამე თუ მათაც შეძლონ ოპერატიულად მოემსახურონ ამ გაზრდილ ტვირთნაკადებს. ორი კითხვა მინდა მოვასწროს, უგაქვს წუთი? რობოტი როდის დაიწყებს მუშაობას და რისკები გათვლილია თუ არა, ვთქვათ პროგრამული არევა რომ მოხდეს? ერთი ეს კითხვა მინდა, ამ კითხვაზე მინდა მიპასუხოთ და ხვალინდელ დღესაც მინდა გკითხოთ. მოდით რობოტი დაიწყოთ. კი ბატონო. როდიდან დაიწყებს მუშაობას? რობოტი, ასე ვთქვათ, მისი სატესტო ვარიანტი ხვალ იქნება წარმოდგენილი ჩვენს ღონისძიებაზე, რომელიც მისმინილია საბაჟო საერთაშორისო დღესადმი. ჩვენ ვარაუდობთ, რომ თებერვლის ბოლოს, მარტის დასაწყისში უკვე შეძლებს მუშაობის დაწყებას. გარდა იმ პარამეტრებისა, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ის ავტომატურად შეძლებს პირველ ეტაპზე ექსპორტის დეკლარაციების დიდი ნაწილის დასრულებას. ანუ ფაქტიურად ან ელექტრონულად გადმოგზავნილი, ან ფიზიკურად მას ექნება საშუალება მიიღოს დოკუმენტაცია და დაახლოებით 2 წუთში დაუბრუნებს გადამხდელს ექსპორტის დეკლარაციას განმაჟებულს და შეუძლია ტვირთი წაიღოს. ამავე დროს უკვე ფაქტიურად დასრულებულია ყვითელ დერეფანში გადახდით მოხვედრილი ტვირთების ავტომატურ რეჟიმში დასრულება, ამასაც რობოტი გააკეთებს და წარმოშობის სერტიფიკატებს ექსპორტზე მათი დაახლოებით 70%-ს და სრულებს რობოტი ავტომატურ რეჟიმში. და ხვალინდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია, მებაჟის საერთაშორისო დღე აღინიშნება და ვიცით რომ 20 საუკეთესო ან თანამშრომელს ან უწყებას დააჯილდოვებთ. რა ნიშნით მოხდება ამ ადამიანების და უწყებების შერჩევა და მოხდება თუ არა დაჯილდოვებულებს შორის ძალიან გამორჩეული ძაღლი დი?
კეთვით ხვალ არის საბაჟო საერთაშორისო დღე, რომელსაც მსოფლიო საბაჟო ორგანიზაციის 190-ზე მეტი ქვეყანა აღნიშნავს. ლევანდელი წლის სლოგანი არის „იზრუნე მომავალთა ობაზე, გააზიარე გამოცდილება და ცოდნა“. Როგორც თქვენ აღნიშნეთ, მსოფლიო საბაჟო ორგანიზაციის მიერ ყოველწლიურად წევრ ქვეყნებს ეგზავნება გარკვეული რაოდენობის სერტიფიკატები და ეს გადაეცემა წლის განმავლობაში ვთქვათ, იმ თანამშრომლებს, რომელმაც განსაკუთრებით გამოიჩინეს თავი საბაჟო ოფიცრებმა, ასევე გადაეცემა როგორც პარტნიორ საჯარო უწყებას, პარტნიორ საერთაშორისო ორგანიზაციას და კერძო სექტორის წარმომადგენლებს. ანუ ხვალ გავიგებ დეტალებს? წელს დიზე ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ მოდით დავტოვოთ ჯერ საიდუმლოდ. დაველოდებით მაშინ დეტალებს. ხვალ ძალიან დიდი მადლობა, გიგლოცავთ წინასწარ პროფესიულ დღეს. ჩვენი სტუმარი იყო შემოსავლების სამსახურის უფროსის მოადგილე ვლადიმერ ხუნდაძე.